خدا رسوان بود کشو خدا رسوان بودی سریع راتان کوارد سرچان چامویدودی ناتاستان چامویدودی این پروسسی روزا اکتیویستების მოხარისების მოგროვება დაიწყო თავარი იყო სწორედ ეგრაციხეში ნამდვილად ადამიანი არ არის 55 კილო ადამიანი არ არის სამსახური ადამიანი არ არის ყოველდღიურობა ადამიანი არ არის მასივარი ოთახი და ასე შემდეგ რა ადამიანი არის ამოუწურავი უსასრულო ის ამოუწურავი უსასრულობა არის ანუ რისთვის გაქმედ კი ენერგია მეთქი ხალხს ახალგაზრდებს ეკითხები აი ამდენი ენერგია გაქმედ კი რა ანუ შენ შეგიძლია დაიძინო გაიხუძო და კონდეს ანუ იგივე ენერგია რაც წინასწარ დახარჯე ხო შენ შეგიძლია დააცემო თითოეულ საქმეს რისთვის ზოგავ ამ ენერგიას რისთვის ზოგავ ამ დროს რადგან ჭამა თუ მხოლოდ შეჭამე და მაინც იგივე რუტინაში გააგრძელე ცხოვრება გადაჭი ახალი ნაბიჯი აბა ეხლა ნუ დაიზარებ წავედ ასე შევიკრიბეთ რეალურად ესმის და მაგას ანუ რთული ადამიანებისთვის არის ძალიან რთული გასაგები ეგ რომ არ არიან 55 კილოები და როგორ უნდა გავაგებინოთ ეგ ადამიანს რომ არ არის მხოლოდ 55 კილო საერთოდ თელი აი გურამიშვილსა გენიალურად რომ მაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავისადაო ვინ არის სიდან მოსულა სად არის წავა სადაო მე კიდე აქვს თუ კაცო ცოდნარად გასტანჯებს სუთისოდენ და ასე ახლა ეს ანუ სარჩულად თუ ეს არ უდევს თუ ეს არ მივეც აღზრდისას ადამიანი ვინ არის სხეულია თუ სხეულის მფლობელი იმიტომ ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა იმიტომ რომ თუ იმან თავისთავად გაიგრო ამ სხეულთან იმას ჭყიპავე და ზიანისე რა აი შენ წარმატებას და მიაღწიო ჯერ სკოლა კარგად დაამთავრო მე უნივერსიტეტი მე უნდა ისოვო კარგი სამსახური კარგი ის რაღაცები ყველაფერი წინასწარ და მე სიკვდილი უკვე დამთავრდა ყველაფერი იმიტომ რომ ამით უკვე მან თავისთავად რომ გაიგივა მწარმოვალ არსებას ამან განსაზღვრა მისი მიდგომა ცხოვრების მიმართ ის უკვე სამყაროს როგორც ფიზიკური თვარი როგორც მოხმარების საშუალება იმიტომ რომ სხეული ცხოვრობს მოთხოვნილებით მუდმივად და ისურთქოს მუდმივად და დაგეს მუდმივად და მიიღოს თანაც ისე იღებს რომ მუდმივად ახალი უნდა და არასდროს დაკმაყოფილდება და მთელი სასიცოცხლო რესურსები ჩარჩოსი გადატანილი აქეთკენ უფრო მეტის დღეს სამწუხაროდ ხელოვნებაც კი ხორცის სამსახურში ჩადგა შოუ ბიზნესი ქვია რომ ადამიანი რაღაცნაირად ისე ფიზიკურად მოემსახუროს მის ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებებს გააცინოს გაახაროს რაღაცა მაგრამ ეს ყველაფერი ფიზიოლოგია სულიერი სიხარული სულიერი სიბშვიდე სულიერი სარწმუნოება სასწოება რაც ამაღლებულია ნოზია თითქმის დასათაყვანი აი დღევანდელ ეპოქაში სამწუხაროდ ამიტომ დღეს უნდა მოხდეს ძალიან დიდი ესე იგი მეტანოია ანუ მონანიება 180 გრადუსით მიდგომის შეცვლა ცხოვრება კი არ უნდა შევცვალოთ და კიდევ მეტი და მეტი მოსახმარი საშუალებები კი არ უნდა ამოუყაროთ მატერია და უკვე საკმარისია უკვე ბოლომდეა გავხთხარით ყველაფერი ამოუყარეთ მიწიდან არამედ უკვე მიდგომა უნდა შევცვალოთ ჩვენ უნდა შევიცვალოთ ამას მარტო სახარება კი არა უნდა სულიერი მეცნიერებები კვანტური ფიზიკა ეს უკვე ეს მეცნიერება ეს დამტკიცებულია რომ სამყარო თუ კი ადრე იყო რაღაც ობიექტი მე დამკვირვებელი ვიყავი პასიური დღეს ამბობ რომ მე დამკვირვებელი კი არა ვარ მონაწილე ვარ საოცარი ნახტომია გადაგე ჩვენ აზიანავად რა ხდება და რატო აკარგებს შენობა ჩემო ანუ რასაც მე ვაკვირდები გარემოს ახალ კვანტური ნაწილაკების დონეზე ნაწილაკებში შედგება ყველაფერი რაც დამკვირვებულია სკამის და ის ანუ მე მაგას ვაკვირდები იმას მე ვხდი იმად რა განწყობით ვაკვირდები რა ინტერესია ჩემ მე ჩართული ვარ გარდან კი არ ვაკვირდი ეს ერთია დამკვირვებელი დაკვირვების ობიექტი და პროცესი ერთია ახლა რატო გვინდა ეს მეცნიერება და ეს რელიგია დღევანდელ დღეს ჩვენ რომ შენ გარეთ არაფერი არ არსებობს ვიდრე სამყარო და მატერიალური ნაწილაკები იქნებოდა და ჩემში მანამდე მე ვარ მე ვიყავი არ ვთქვი ანუ ეს მე ვარ შეიძლება მატერიის მიღმა არსებულია სანამ მთელი სამყარო შეიქმნებოდა შესაბამისად მე თუ ეს განათლება არ შევიტანე დღეს ჩვენ და ჩვენი თავის ამასთან არ გავაიგივეთ მე ვარ მაშინ სულ მათხოვარი იქნება სულ მონავი იქნება სულ მატერიაზე დამოკიდებული იქნება ჩემი ბედნიერება და იქნება დამოკიდებული იმაზე რა მე რა წარმატებას ვაღწევ და მთელი ჩვენი დღევანდელი კულტურა ყველაფერი არის აშენებული ამაზე მიაღწია წარმატებას და რის ფასად
და რა მოაქვს ჩვენთვის მელის რაც დავაბრო და რასაც მივაღწიე და რაღაცა აი ეს 180 გრადუსის შეგუნება რას ნიშნავს რომ უკვე მე სამყაროს ჩემზე მორგებით კი არ უნდა გავხდე ბედნიერი ჩემზე მორგების დრო დამთავრდა უკვე ყველაფერი გაგებულია და ათვისებულია მე უნდა შევცვალო მიდგომა და ფაქტიურად სამყარო ისეთი იქნება რა განწყობით მას მე შევხვდი აი მაგალითად ერთ წარმოდების რო გავაკეთე შედარება რაღაცა ისეთი ბინოკლი ამ დურბინი თუ რა ვინ ჭოგრიდი ხარ რო ამიგო და მე რო არ ვიცოდი მისი სწორი პოზიცია თუ რას ვისურვ თავიდან რა იმაზე მანძილზე ის უჩ პირდაპირ რომ მოვიგო და ნახო მეგონება რომ ასეთია დაბინდური რა მაგრამ როცა მივხვდები კომბინაციას რომ რაც უფრო დავატრია ფოკუსს მასწორებ ფოკუსს გავასწორებ და გაყრელებულად ხედავ აი მაშინ მანამდე დავატრიალებ ამას ჭოგრის ვიდრე სუფთა გამოსახულებას რატო არ ატრიალებენ შესაბამისად არა ეს რაღაც ერთი ანეკდოტივით ჭოგრის კი არ ვატრიალებ სამყაროს ვატრიალებ ჩემზე ვირგებ ეს არის კატასტროფა რომ ადამიანზე თელი სამყარო და მოერგოს და ადამიანი ფიტული ხდება ეს ისეთია რომ ბავშვზე მოვარგო თელი სამყარო ედავშე პატარა ბავშვზე თუ ძაღლმა შეაშინა ძაღლი მოვკლათ თუ ტყემ შეაშინა ტყე გავკაფოთ თუ ინდაურმა შეაშინა ინდაური დავხოცო რომ არიქა ბავშვს არ შეეშინა ირიგი დაზარდო ბავშვი ასწავლე ძაღლთან მიდგომა ასწავლე ტყეში სიამოვნო შესაბამისად დადგა დრო რომ ადამიანს თვითონ შეცვალოს მიდგომა ცხოვრების მას აქვს რესურსები ეთნიკისტებისა გენიალური სიტყვები პატარა იყავი თუ ცხოვრებავს შავი საშინელი ცხოვრებავ ხელში მაქვს მე შენი სადავე რომელიც ჯოჯოხეთის 64-ით გავიცე ანუ როგორი იქნება ცხოვრება ჩვენ არ უნდა ვეძიოთ კარგი ადგილები ლამაზი მდგომარეობები გამზადებულად რაღაც სუპერმარკეტები კი არ უნდა ვიაროთ ვიყიდოთ არა უშენოდ არაფერს ფორმა არა შენში არის პოტენცია შესაძლებლობა რომ სრულიად უსახურ სამყაროს ფორმა მისცე და სახე მისცე აი ეს არის ის რაც ადამიანი ვისაც არის მოწოდებული და რასაც მან მოაკეთებს შემიძლია პირდაპირ თქვა რომ დავუშვათ აი ამ უსახური მდგომარეობიდან რაღაცა ჩავარდნილი იტოვებული ადამიანი თვითონ ყველა მის საკრა მდგომარეობა იყო მანგოს რაღაც სასოწარკვეთილებამდე მისული ზღვრამდე მისული მცდელობა თავისი შინაგანი ენერგია რაც გააჩნია მას ჩადოს ეს კაპიტალი აქვს მონდობება პოტენციალი გააერთიანოს თავის გარშემო კიდე დამატებით ძალები თქვენი სახით ახალგაზრდების სახით და მიიღოს შედეგი ის რაც არის დღეს უკვე არის და ხვალდაზე კიდე უფრო მეტად იქნება ანუ მათ თავისი რესურსები მას ხო შეეძლო რომ აქეთ კი არ ჩაედო ამ დროს რაც აქ დახარჯა ეს 2 თვე წასულიყო ევროპაში დაუშვათ ეკეიფა გამის კლუბებში რა ნაკლები გასართობებია და რა ახალგაზრდა არ შეეძლო და ეს 2 თვე მან წაართვა სხეულებრივ მოთხოვნილებებს და ჩადო აქ და 10 ადამიანის მის გარშემო ეს ხარობენ შემდეგ თვითონ ეს ოჯახი ხო რა დღეშია და ეს დარჩება და ეს 2 თვე რო დაგეხარჯა ევროპაში დაუშვათ გამის კლუბებში თუ რაღაცებში თუ რაღაცებში ის საწავიდოდა გაქრებოდა მოგონებას გაქრებოდა ერთხელ ეს არ გაქრება უკვე ანუ ეს მოდი ეხა კაი მაგას კი აი ეს ახლა შენ მაგალითი თქვი უბრალოდ ახლა შენზე არის ზოგადად ვამბობ რა მიმართულებით და წავიდეს დღეს ჩვენ ყველა რა გჭირდება ჩვენ შინაგანი რესურსები რომელიც მიმართული იყო გარეთ რაღაცა მატერიალური სიკეთეებისკენ რაღაცებისკენ რაღაცა უნდა შემოვატრიალოთ და ხო რა მიიყვანა მოკლედ ეხლა ცოტა ყოფილა კითხეს დაუბრუნდეთ ამ ის სასიამოვნო ზამანი რა მიიყვანა ასე გაყინავდე ჩვენი ხალხი ჩვენი აი ზუსტ მე რაღაც ფილოსოფია კი არ მიტყვია ეს ჩვენი არასწორი ქრისტიანობა არასწორი მიდგომა ეხლა მოგიყვები რა გახდა შენ კი მოგითხარ წინასწარ ხალხისთვის არ მითქოს ჯერეა ანუ ამ სახში რომ ჩამოვედი შევხედე სიტუაციას რომ ნატას ფანჯრები ქონდა აჭედებული ფიცრები და შუქი არ ანათებდა აქ მე მივხვდი რომ ამ სახში არ თენდებოდა იყო სიგნალი და მე მივხვდი რომ ჭერი არ ანათებდა ერთადერთი მზე მაგრამ კი არ შემეცოდა ნატა ანუ იმის გამო კი არ დავრჩი აქ რომ შემეცოდა და ვაიმე საწყალი და მოდი ეხა გადავყურები და მოდი ეხა ფანჯარი ჩავს ამიტომ კი არ ჩამოდავრჩი აქ და იმიტომ კი არა ქვემოქმედება და მემტკიცები რომ იგას თვალში ქულა დამეწერა კი არა იმიტომ დავრჩი აქ რომ აი ეს გარშემო ამ სახლის გარშემო ეს სიბნელე რაც არის რომელიც გულისხმობს თავის მეზობლებს ადამიანს რავი ჩაიერა ჩამოერა
ქალაქელებს, ქვეყნელებს, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ну თუ აღარ დარჩენია იმდენი სინათლე საკუთარ გონებაში, რომ აი ეს ენერგია, რომელიც მონიჭებული აქვს სამყაროსგან, ფიზიკურ ენერგიაზე არ ლაპარაკი, ვარჯიშზე დადის და ტრენაჟორებზე წვალობს, რომ ეს კუნთი დაიყენოს, წარმოიდგინე. ну თუ ეს ენერგია ისე ინანება ადამიანს, რომ ვერ მოვიდა და იქ ერთი მინა ვერ ჩაუყენა პანჯარაში, აი ეს გახდა მოტივატორი აქ დარჩენის, რომ ადამიანებს შეექმნას ფონი, გესმის, ანუ რაღაც ფონი, ისა მიკეტე რა. ანუ რაღაც ფონი გაასწორე კამერით, რომ იატაქსირებ უკვე. ხო და ანუ რაღაც ფონი შეექმნას ადამიანებს, რა ფონზეც ისინი გააცნობენ, რომ ისინი არიან როგორ უნდა ვთქვა, აი რანაირად დავწერო ადამიანი, რომელსაც რაღაცის გამეტება ენანება, რა ქვია? რა ქვია მაგ ადამიანს? აი რო ენანება, ყველაფერი თავისთვის რო ინახავს, რა ქვია? ეგოისტი. რა? ეგოისტი. ეგოისტი არ კიდე რაღაცა ქვია, უხეში ფორმა არის რა. ცუცურაკი, აი ცუცურაკი რომ ხარ ადამიანი საკუთარი ენერგიის, საკუთარ დროს და მე კიდე ის რუტინაც, ნახე სამსახური მაქვს. და მთელი ცხოვრება შეიძლება ანუ ადამიანი მუშაობდა ერთ და იგივე რაღაცა მრავალფეროვნება მაინც შეიტანა, იმიტომ რომ იმ ხელფასით შენ რომ იყიდე ეს საჭმელი მხოლოდ ჩემთვის საკუთარი მასივრის გამოსწრებისთვის ხარჯავ ამდენ დროს, გესმის და ის შეგნება რომ მე აქ ჩამოვედი უკვე 23 დღეა აქ ვარ 23 დღეში ხო ანუ 23 დღეში ანუ ჩვენ აქ არაფერი არ მოგკლებია არც მოგშივებია ყველა ანუ ყოველდღიურად ბედნიერები ვიღვიძებთ ანუ ის შეგნება ნუ თუ არ არის საკმარისი ამ ადამიანებს აი ეგ არის უბრალოდ ანუ ნუ რატო არ არის ბედნიერება საკმარისი რომ ხელფასით კი არ მიიღოს ეს ბედნიერება არამედ სხვაგან წავიდეს არც მოშივდეს, არც მოწყურდეს და თან მაგარი ბედნიერი იყოს მრავალფეროვნები ცხოვრებაში. რატო აღარ ეს ადამიანებმა რო იცოდნენ მან გემო სულიერი სიხარულის აი დაცემით გამოწვეული სიხარულის ალბათ ეს პრობლემა არ იქნებოდა აი გამოთქმა არის ერთი დათვი სანამ თავთან მიიყვანეს ერთი ყური აახიეს ნუ იცოდა ეგონარი ცუდად გილას მეკავნა როცა გემო გაუგო მე რო გამოეყვანა მე რო ყური აახიეს რაღაცა დათვი დურუჩუ და ჩააყოფინ ადამიანს ზარი რაც სიტყვა მოა რაცემას გასიტყვა და მე უკვე არ დამჭირდება ის თვითონ გააკეთებს იმას და რომელსაც გააკეთებს ახლა პირადი მაგალითი ახლა შენაკეთებ ახალგაზრდისთვის დაუშვათ ახალგაზრდები პოლიტიკას უთა შემოქმედებით კაცო ყველა ეპოქაში და ეს უკვალო დარდაჩები ეს არის 1000 სიტყვას ჯობია შენო ლაივები ჩართვები რაც გააკეთე შენ გერმანიიდან თუ აი ერთ სასოფლო დავდო პინაზე და მეორე რაც ახლა ამ ერთი იმით გააკეთე კონკრეტულად პრაქტიკულად რაც ილაპარაკე აი ეს გადასწორი სიმყვრა ის თავის ადგილას საჭიროა მაგრამ ამით თუ არ დასრულდა და იქ თუ დარჩებოდა მათ აი მაშინ ის პირიქით გამაღალისიც იქნებოდა უკვე ეხლა კიდე ერთი კითხვა მაქვს გურამ ეხლა მე ცოტა მძაფრი კითხვა გადაგისვა და იმედია იმას რა ქვია უპასუხებ ამ კითხვას მოკლედ აი ახლა ნატასთან მე რო ჩამოვედი დეტალ გამოვიკითხე და გამოვიძე ვინ მოვიდა ვინ ყურადღება რეაქცია ვინ გამოხატა დახმარების სურვილი და ნატა არის ესეთი ადამიანი რომელიც არ მალავს ამას პირდაპირ ამბობს რომ აი მეზობელმა დამიპირა საფრთხის გადახურვა თუ დედამის მოვა შესმევე თუ შემამდე მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ მოსულა მღვდელი გესმის არც ერთ შემთხვევაში რატომ არ აქვს ეკლესიას და მის მოძღვარს ის როლი, რომ თავისი მრევლი მიმართოს ასეთი ტიპის საქმიანობებისკენ. ეს ხომ არის სამართლიანი კრიტიკა, ჯანსაღი კრიტიკა ხომ არის არა? ის რასაც ახლა ჩვენ აქ ვაკეთებთ რეალურად ამას უნდა აკეთებდეს მოძღვარი, რეალურად, იმიტომ რომ მოძღვარი ეკლესიაში კითხულობს იმას, რა ქვია, ქადაგებას კითხულობს სიყვარულზე, გარიყულის მიღებაზე, ჩაკეტე რა ეგ არის ხვავრის შემოწმეთ ხო? ანუ სიყვარულზე, გარიყულის მიღებაზე, გაჭირვებულის დახმარებაზე ხომ კითხულობს ამ ქადაგებას, არა? რატომ არც ერთ შემთხვევაში, ნუ იშვიათ შემთხვევაში, რატომ აკეთებს ამას საქმით და რატომ ვერ მიიყვანა თავისი მრევლი იმ კონდიციამდე, რომ ის ერთობა, მაინც და მაინც ეკლესიაში დგომის ერთობა კი არ უნდა იყოს, არამედ ქმედებებში უნდა იყოს ეს ერთობა, გესმის? რატომ აი ხომ საქართველოს 99% იძახის რომ მე ვარ ქრისტიანი ამტკიცებს მე ვარ ესეთი დამცველი მართლმადიდებლის მარხვაზია ის მეტანიებს აკეთებს 1000 გარეგნული ფორმით ამტკიცებს თავისი ჭკუით რომ ის არის მაგრამ არ ის ძალიან იშვიათ შემთხვევაში თუ მინახავს ოჯახის სიწმინდის დღეზე იქ 17 მაისს რო კეთდება თბილისში გამოდის 1000-ობით ადამიანი მაგრამ იგივე 1000-ობით ადამიანს ოჯახთან კონკრეტულად ვერ დაინახავ გესმის
იმისთვის რომ ვიღაც არ ციოდეს, არ იყინებოდეს ოჯახის სახლში, იმ ადამიანებს ვერ დაინახავთ ესმის და რატომ არის ეს ეკლესიაში და რატომ არც ერთი ხმას არ იღებს ამას? სამწუხაროდ ძალიან წარი სიმართლეა, რომელსაც ვერაფერს ვერ ვიცი. არ არის პასუხი. თუ ვინმეს აქვს ამაზე პასუხი, კი ბატონო, დიდი სიამოვნებით მე თვითონ უკან დავიხე. შენამბობრო ღმერთი მიყვარსო სახარებაში წერია და როგორ გიყვარება ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავ, თუ არ გიყვარს ადამიანი, რომელსაც ხედავ. ახლა მეორე რას ისევ გიყვარდეს ადამიანი? გიყვარდეს ადამიანი, შე სული გაიყო მისთვის, იმაზე მეტი სიყვარული არ არის, ვიდრე სულს გაიყო. და ახლა ეს მოყვასიც ვინ არის? ახლა ვინმე რომ არ გაიგოს ოპერასული და ყველა მოყვასია, ვისაც შენ გაჭირდება დახმარება იმ მომენტში. შესაბამისად, როდესაც არის ყველა ჩვენ ახლა მით უმეტეს რაიონში თითქმის 100%-იანი მაჩვენებელია, რომ ყველა მართლმადიდებლური ყველა მონათულია. და ნამდვილი ქრისტიანობის ასი არის ერთობა, ქრისტემ ერთობა მოიმოქმედა. თქვენ ცალ-ცალკე კი არა ხარ, ერთი სხეული ხარ და ქრისტეს სხეული ხარ, ნაწილები ხარ ყველა. შესაბამისად, თუ ერთ ნაწილშია, ეს შენშია მთლია. ის სხვა არ არის, უკვე ქრისტეში ასე უნდა იყოს. და მრევლი ეკლესია არის ამ შემთხვევაში უფრო საფუარი ცომში. როცა ეკლესია მრევლს, ახლა მე არ ვამბობ, რომ მღვდელმა უნდა გააკლას, მაინც და მაინც რაღაცა ისულაც არ არის აუცილებელი, მაგრამ მრევლი და ყველა მით უმეტეს, როცა ყველა მრევლია, მით უმეტეს უკვე, რომ უნდა იყოს ვექტორი იქითკენ, რომ ნამდვილი ქრისტიანობა არის ცხოვრებაში ასრულებული მოქმედება. ჩემს დროს ბავშვობაში ამბობდნენ, მე არ ვიცოდი მოწმეები არ ვიყავ, ქრისტე ვინ იყო ისიც არ ვიცოდი, არც სკოლაში გვასწავლდნენ, მაგრამ იყო ასეთი გამოთქვა. ქრისტიანი არა ხარო? ეს უკვე ყველაფერს ნიშნავდა, ამ ქრისტიანი არა ხარო, ერთი გამხილები იმაში, რატო არ ხარ მოწყალე, რატო არ ეხმარები და ამას ვაკეთებდით ჩვენ. ვაკეთებდით ხალხს, რომელსაც არც ვიცოდი, მაგრამ ეს არის ქრისტიანობა და არა შორიდან დგომა და რაღაც მოწოდებები და ლაპარაკები და დაუშვათ არავითარ შემთხვევაში. თუ ძმას შიან, წყურიან, სახლიან, კარი არ აქვსო და შენ რო გააქვს, მაშინ როგორი ქრისტიანი ხარო? ვისაც ორი ხელი ტანსაცმელია, ერთი მიეცი. ბოლოს სადასასწრებოზე მაცხოვარი რომ ამბობს, რომ მოვალ გავყოფ თხება და ცხრება და მოდი ცხრება დაიმკვიდრეთ მამის სასუფეველი. რატო დაიმკვიდრეთ? რას აკეთებენ? რას ითხოვს? არაფერ დიდებას არ ითხოვს. შიოდა და მაჭამეთო, ცხროდა და დამალევინეთო, უსაყარო ვიყავი და შემიფარეთო, პატიმარი ვიყავი და მინახულეთო. არ მეცვა და ჩამაცვიდა. აქ ხო არ წერია გმირობები, რომ ციხეში ვიყავი და გამათავისუფლეთო, შიოდა და ხარი დამიკარითო, უსაყარო ვიყავი და სახლი ამიშენეთო. არა, ელემენტარულია ლაპარაკი, პატარა მოწყალების გამოჩენაზე აუცილებელი. იმიტომ რომ შენ თulis შენს გარემოს შენს ნაწილად. თუ იმას შია იმას ყური მე ვუნაწილებ შენს პატარა რაღაცას. ის ხო არ მეუბრება ყველაფერი დავყარ პატარა რაღაცა ის მეორე ეს არის რეალობა ქრისტიანობის რეალური სახე. რატო ანუ რა გავაკეთე? მოდი კაი ეს. რა გავაკეთე? გააკეთე შენ ახლა გამებია შენ რო აკეთებ ეს უკვე ის არის რომ სხვას მისცე ტონი, სხვა არ ამგონია რომ ადამიანი არ ჩაფიქრდეს. მაშინ თავის თავზე რომ მე რო ქრისტიანი ვარ და დავდგები კი ბატონო შაბათ-კვირა წირვაზე ლოცვაზე მახვას ვიცავ, იქ სამარხო რაღაცებს ვეძებ რომ ნამსხვარი არ შემომაყარო, არა სამარხო იქ ზეთიას არ შევეხო. ამ დროს მოდის მანგო ვიღაცა შეჩვენებული, შერისხული, საშინელის, მონსტრი, სატანა. მოდი და მაშინ ამხილი მანგოებით რომ მანგო შენ არ ხარ ქრისტიანი, იმიტომ რომ შენ მარხვას რაღაცა ზეთიანს ჭამ და იქ არა სამარხო რაღაცები ჭამე. მაშინ როდესაც შენ ეტყვი ამას, გააკეთე ეს მაშინ და მე საერთოდ არ შევჭამ საჭმელს თუ კი. ვერ გეტყვის უკვე სამწუხაროდ. ეს სულაც არ არის. ძმებო, მე მიმართავ ქრისტიანებს სირცხვილი ჩვენთვის ადამიანის შეგნება და ნამდვილი ადამიანობა იყვლიდება, სადაც მას შეუძლია მიიღოს ხილება და შეცვალოს ცხოვრება. ჩვენ ყველა გვაქვს მოსანანიებელი ყველაფერი. რომ ჩვენ ძალიან დავშორდით ჩვენ ძირებს, ჩვენ წინაპრებს ერთობით რო არ ეცხოვრა, დაკაპე არ მოვიდოდი. ხო და ამიტომ რა მნიშვნელობა აქვს ეს ვინ გააკეთა, რა გააკეთა, მოდით იმაზე კი არ ვიფიქროთ ახლა რომ იმარატო გააკეთათ ვიღაცა, რომ ჩვენ ვიყოთ, ჩვენ გადავაფასოთ ჩვენი მდგომარეობა და უფრო მეტად დავუახლოვდეთ ჩვენს ნამდვილ ასს, რასაც ქრისტიანობა ქვია და ყოველდღე შეგვიძლია ჩვენ ეს შევცვალოთ ჩვენი მდგომარეობის ცხოვრების მიხედვით. შენ რაღაც თქვა გიწევთ? მე ანუ იმის თქმა უნდა რომ ჯერ თქვენთან მაქვს შეკითხვა კურამ. მან თქვა ესეთი რაღაც რომ ანუ მე იმისთვის კი არ ვარ რომ მოსულიერო დავუშვებ. მე ცოდებაო აი რაღაცას ვაკეთებ ჩემით რომ ანუ თქვენი აზრით რამდენად შეიძლება იყოს
ცინიკური დამოკიდებულება, რომ ანუ შეცოდების მიზნით დაეხმარო თუნდაც ან შეგეცოდოს ადამიანი, ამაში აუცილებლად რაღაც ისეთი უნდა იყოს, ცინიკური ან რაღაც ისეთი გამოხატულება. ხო შეიძლება რომ ესე იყოს, ხო შეიძლება რომ გეცოდებოდეს ადამიანი, პირიქით ქრისტიანის პირველი ქრისტეზე წერია, რომ შეეცოდაო და დაეხმარა. შეცოდება გააში რაზდება ამ სიტყვაში. კი, ანუ ზოგადად მინდა იმის თქმა, რომ ანუ აქაც მანგოსლაევებიდანაც და ჩვენზეც მაქვს საუბარი, ყველაზე მაქვს საუბარი, რომ აქ რა ამ ქვეყანაში ადამიანები, ანუ ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც საუბრობენ სიყვარულზე, გაუთავებლად, სიკეთეზე, დახმარებაზე, გვერდში დგომაზე და ის რაღაც ღირებულებებზე, ადამიანის ღირებულებებზე. ჩემთვის ყველაზე გამაღიზიანებელი ის არის და აქედან გამოვალი სიტუაცია, საიდანაც ეხაც ვერ გამოვდივარ მე ამ მდგომარეობიდან, ამ მდგომარეობაში ვარ ახლა, რომ ვიცი ადამიანები, რომლებიც ჩემთვის ღირებული იყო ზოგი ადამიანი და ძალიან დიდ პატივს სცემდი და საათობით ლაპარაკობენ რაღაც სიყვარულზე და აი ყველაფერი დამღერია საერთოდ ამათგან რა, ყველაფერი ჩემთვის ქმედებებში არაფერი არ ქმედება, თავი ახლა მან გონახე და რეალურად აი ყველაზე დიდი გულწრფელი ემოცია ის ხო მან გომ რაც უნდა მითხრას მე რომ რაღაც ისეთი მითხრას ისეთი სიბძნე რომ მე არ ვიცოდი რაღაც ისეთი მასწავლოს ანუ ეს გასაგებია მაგრამ ერთი შეხედვით ადამიანთან თუნდაც უარ იცნობდეთ ერთი ჩახუტებით შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი და ამ ყველაფრის ფონზე რომ უყურებ ადამიანებს ვინც გიყვარს ეს პარტიის სცემ რომ ამდენს ლაპარაკობენ სიყვარულზე და უნდა გვიყვარდეს და უნდა ღვთლებიც მათთან ერთად და ყველა ადამიანი საერთოდ და ძალიან ბევრი უმეტესი ნაწილი ამ ყველაფერს. ზოგადად სიკეთეზე საუბარი და სიყვარულზე საუბარი შეუძლია ყველას და ძალიან მარტივია რა რომ სიყვარულზე შეიძლება იმდენი რაღაც ორიგინალურიც თქვა რომ რაღაცა გააკვირო, გააოცო რაღაცა. ჩემთვის არ არის ეს რა, ეს მომენტი არ არის რომ ეს ვერ გახდება ჩემთვის ეს იდეალი და ღირებული. თავარია საქმით გაკეთდეს და შენ ხარ მე დაუშვათ ჩამოვედი ამ ოჯახში, ამ სახლში, მართლა ერთი ოჯახი ხართ და რეალურად ვერაფერი ვერ ჩამოვიტანე და ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ვიღაცაზე ნაკლებ პატივს ამ დაუშვათ მანგოზე ნაკლებ პატივს ვცემ ნატას და მის მშობელს ხო? ბევრად შეიძლება უფრო მე მიყვარდეს და უფრო მეტი პატივისცემა გამაჩნდეს. და გურამზე მინდა, თქვენზე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა რა, რომ რატომ მიყვარს ახლა გურამი, რატომ მიყვარს ეს ადამიანი? იმიტომ რომ ეს ადამიანი რომ გავიცან, ანუ ესეც საუბრობს, კი სიყვარულზეც საუბრობს, ძალიან ბევრი ღირებულებაზე, მაგრამ ჩემთვის არის გურამის ემოცია მთავარი, რითიც მე გავს და რითიც ჩემ თავს ვამსგავსებ და რაღაც მომენტში რეალიზდება. იქეთაც გადაიღეს. გურამთან საუბრისას რა. უკანაც ქეშოკოს. ანუ ბევრი განსაკუთრებული სუქია გურამს და ბევრჯერ ისეთი საუბარი გქონია მე და გურამს რომ რაღაც უბრალოდ მარტივი, მაგრამ ჩემთვის არის ემოცია მთავარი ადამიანში, დამოკიდებულება და გაკეთება ქმედება თორე. იმდენად გამაღზიანებელია უკვე ეს აი ამ სიკეთე უნდა ვაკეთოთ და ჩამოვთვლა ამ 200-ის ყველა ეგრე არის, ყველა ვინც კაია მე რომ ჩამოვედი საერთოდ ისტორიას აღარ გვინდა ლექსებით სიყვარულის საუბარი. ეხლა ისტორიას მოგიყვები რა, მე რომ რატო სად გამიჩნდა, ანუ ეს პროტესტი, ანუ ამ ღვთის მიმართ. რო ჩამოვედი იმაზე ზებრაზე რო ყანწი დავლია ხო გახსოვს? ხო. სადრეზე რო დავდი. იქ შევიარე სიონის ეკლესიაში რა და ეხა ეკლესიაში მართლა იმით შევიარე რომ მაინტერესებდა უბრალოდ ანუ რა ქადაგებდა მღვდელი რა და სულ 2 წუთი მოვესწარი ანუ საუბრობს ჩვენით მაინც უნდა ვიყვარდეს, ჩვენ უნდა მივიღოთ გარიყულები, ჩვენ უნდა ვეხმარებოდეთ ერთმანეთს გესმის და ზუსტად 2 წუთში გაიქცა ეს მღვდელი საბრად გაქრა რა და მაქედან ჩამელექა ტვეში ის რამოდენიმე სიტყვა რაც ხურში ჩამესვა რეალურად გახდა ჩემთვის პროტესტის საგანი იმიტომ რომ ის ხალხი რომელიც ამ ეკლესიაში დგას უბრალოდ შეიძლება ქმედებებში განახორციელებდეს ამას გესმის და რა მოხდება რომ გამოვიდეს მართლა მაინტერესებს შეხომ გესმის ეს ეკლესიური პრინციპში მღვდელი ხარ თვითონ და აი ეს მაინტერესებს რა მოხდება რომ გამოვიდეს ეკლესიიდან გამოვიდეს მოძღვარი და უბრალოდ აი მიწაზე დადგეს და მიწაზე აუხსნა სამხოს რომ მიწა არის ჩემი როგორ არის ეს სიტყვები
მოუფრთხილდი მიწა შენსაც, მაგალითად ააგებინოს ის ნაგავი, რაც ძირს ყრია. მაგალითად ჩამოიყონოს და აახუნოს, რა მოხდება, არ ღმერთამდე ვერ მიაღწევს ეს საქმე, თუ როგორ არის მაინტერესებს. თუმცა ხა მაგის თქმაც ახლა შეიძლება ვთქვათ რომ მრევლი ანუ სამხედროება ან ბერები საერთოდ არაფერს არ აკეთებენ შეიძლება ზოგადად მრევლი რომის განისწავლება ამ სიყვარულს კითხულობს ლოცულობს ის თავის შესაძლებლობის ფარგლებში ბუნებულია ხო ყველა ხო არ აფიშირებს შეიძლება არც ამბობს ამაზე და ძალიან ბევრი აკეთებს კიდე საკამაზე ლაპარაკი არა გვაქვს რომ არც ერთი არაფერს უბრალოდ არის მეტი და ანუ მოშუარეობა შენ გააკეთე გამოცოცხლება და გამოგვიძება მეტი შეგვიძლია კიდე უნდა შევცვალოთ რაღაცეები გამოვიდეთ იმ მდგომარეობიდან რომ შეიძლება აი ეს არის და არავითარ შემთხვევაში შენი მიზანიც არ არის რომ პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცა ადამიანი რაღაცა გალანძღო და პირიქით გააღვიძო და მეტი შეგიძლია ყველაფერი შემიძლია ქრისტეში დაგვიდგე რამხელა შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ უზარმაზარი რესურსები გვაქვს გულის გონების ტვინის უბრალოდ აი პროვოცირება უნდა გაგვიძება უნდა ახალგაზრდები ახლა რომ გარბიან და რაღაცა ენერგიას ხარჯავენ შეგვიძლია ისე ღამის კლუბებში მაგრამ ახლა მე არ ვამბობ ღამის კლუბი არასაჭირო მაგრამ მთელი ენერგიები რომ მიდის რაღაცა ნაწილი ხო შეიძლება აი ახლა რომ არის ახალგაზრდები რა მეტი ათასობით ახალგაზრდაა ხო დაუშვათ რაღაცა პროცენტი 1%-მაც კი ეს ზარაიჩი ხო კარგია ნიკა კალანდაძე უბრალოდ 13 წლის ბავშვი რომელსაც ეს გადაწყვიტა რომ ეს თავისი ძალებით ერთ ადამიანს ცოცხლს გაუხალისებდა გამოუვიდა 13 წლის ბავშვს გამოუვიდა სხვასაც გამოუვა 13 წლის ბავშვმა ჩაუგდო შუქი 13 წლის ბავშვმა მოატარინა შეშა 13 წლის ბავშვმა მიუტანა საჭმელი ალილოზე ჩამოიარა წარმოიდგინე ალილოზე ჩამოიარა თვითონ თავის მეგობრებთან ერთად მოუგროვა ეს ხილეული კანთეტები და მიუტანა გესმის ეს ფულიც რაღაცაზე ჩაუდრა იქ 13 წლის ბავშვმა შეძლო კაცმა რომელსაც შენ კარიერა ხო იმუშავე მთელი ცხოვრება ხომ გამოიმუშავე ეს ხელფასი არა ყავს მაგარი მანქანა კარგი სახლი ხო შენ რომ გადაწყვიტო კაცმა რამდენ შეძლებ გესმის და მე იმიტომ ვიძახ სამართლიანად ვიძახ კაცობა დაკარგული ახალგაზრდებზე უნდა იყოს ორიენტაცია აი ზუსტად იცავენ ის ერთმა თუ გააკეთა პოტენციაში ხო ბევრშიც არის ის ბავშვის დაწუნებული მოქმედება ძალიან დიდ რეზონანსს შექმნის რაღაცა ბიჭს მისცენ და ერთხელაც იქნება რაღაცა კრიტიკულ მასალად თუ მივიდა ეს მოძრაობა აი ახალი კრიტიკულ მასალას შესაძლოა აი ცომი რო აკუს საფუარმა რაღაცა კრიტიკული მასა ჭირდება იმიტომ რომ თუ ძალიან ცოტა ვერ მოერევ რაღაცა კრიტიკული მასა და მე უკვე პერმანენტული პროცესები წავიდე და ვერ გააჩერე აი ეს მცდელობა არის ახლა ეს ცოცხლს ძალიან დიდი და იმ 13 წლის ბავშვის მეგობრები დღეს არ იყვნენ მოსული ბავშვს მოუტანეს პამპერსები და რაღაცები ესე იგი იმან თავის მეგობრები ჩაიყოლა კი თავარი არ გამიგდეთ აი ეს არის ანუ კარიერაში რო დარჩი აბსოლუტურად გეთახმები შენი მიზანი არ არის ერთი ოჯახი თუ დავთავრდა ძალიან ცოტა ასე სამსოჯა რამდენზე აქ თავარი პრეცედენტი რომ აი ეს მოძრაობა რომ ვერ შენარგეთება ამდენი სარბელი თავარი რომ გადაედოს ეს და მე თვითონ დავაგდებო ყველაფერი ადგილზე მაგრამ აი ეს პირველი აი ეს ბიძგის მიცემა და დაზურა არის ძნელი მოკლედ დავამშვიდობთ ამაღლებას ხო? მოკლედ ძირითადად პრინციპი გადაგზელებოთ აგემშვიდობებით ჩვენთან იყო სტუმრად გურამ ოთხოზორია და კიდე ერთი ადამიანი ინვესტორი რომელსაც გამოჩენა არ სურს მაგრამ ძალიან კარგი ადამიანია იმედია ჩვენი საუბარი თქვენთვის რაღაც მხრივ გასაგები აღმოჩნდა იმედი არ გვაგინეთ იმედია გულთან მიიტანთ და იმედია შემთხვევაში და მეც დავუმატებდი მაგრამ არ მგონია რომ შენ შეიძლება მკვეთრი გამოხატო გაფორმის მაგრამ ის შენ გიცნობს მართლა მე პირდაპირ შემიძლია ყველას უთხრა მით უმეტეს არჩენი არავის მიზანი ჩვენი არ არის რომ რაღაცა გამოვეყოთ ვიღაცებზე უკეთესად გამოჩნდეთ და რაღაცა პირდაპირ მნიშვნელობით გავაკრიტიკოთ მე ვინც მიცნობს ალბათ ასე აღგვაიფიქრო პირიქით ეს არის იმით ცდელობა რომ ჩვენ რაღაცნაირად ჩვენ მეტი შეგვიძლია ქრისტიანებს ცოტა უფრო ღრმად და უფრო ახლებურად გავიაზროთ ყველაფერი და არ დავრჩეთ იმ მდგომარეობაში რომელშიც ვიმყოფებით და მე ამ ძალების აკუმულირება ძალები დავძრათ და ეს ჩვენთვის არის პირველ რიგში უკეთეს ჩვენ უფრო მეც მოგვიტანს ვიდრე იმას ვისაც ვეხმარებით პატრიარქში და დამბობს ხოლმე ვისაც ვეხმარებით თო ის უფრო გვეხმარება ჩვენი მით რომ ჩვენ ვეხმარებით სხვას მოკლედ ჩემო მეგობრებო იმედია გულთან მიიტანთ ჩვენ საუბარს იმედია შეიწუხეთ თავს
დახარჯავთ საკუთარ ფიზიკურ ენერგიას, დახარჯავთ რუტინის დროს და წამოდგებით ფეხზე ერთად ახალგაზრდები, იმიტომ რომ საკმარისად იყოს სურვილი, მაშინაც შეძლებთ იმას, რასაც ითხოვთ. აბა თქვენც წამოდგეთ.